Muammar Gaddafis Kalishvili სახელმწიფო ტელევიზიის ეთერით გამოჩნდა ტელემიმართვისას აიშა მოაყო გავრცელებული ხმები თითქოს ის მალტაში გამგზავრებას ცდილობდა. აიშა გაddafის მიერ ლიბიის დატოვების შესახებ ინფორმაცია არაბულმა ტელეარხმა ალჯაზირამ გაავრცელა. ალჯაზირას ცნობით ლიბიის ავიაკომპანიის კუთვნილი თვითმფრინავი რომლის ბორძეც გაddafის ქალიშვილი იმყოფებოდა მალტის საერთაშორისო აეროპორტში დაშვებას ცდილობდა, თუმცა ლაინერს კუნძულზე დაჯდომის უფლება არ მისცეს. თვითმფრინავი იძულებული გახდა ლიბიაში დაბრუნებულიყო. გაერომ აიშა გაddafის კეთილინების ელჩის ტიტული შეწყვიტა, ამ ქმედებას ლიბიის ლიდერის ქალიშვილი ირონიით შეხვდა. მე არ ვინდობი ამ მატყუარა არხებს, მე მხოლოდ დიდი ხალხის ტელეარხების მიმართ გამაჩნიანდობა. გაოცებული ვიყავი, როდესაც მეგობრებმა ამ რეპორტაჟის შესახებ მიამბეს. მინდა მიმართო ლიბიელ ქალებსა და მამაკაცებს, რომლებსაც ვიყვარვარ და რომლებიც მიყვარს. მათ კარგად იციან, რომ მე აქ ვარ. ამ შემთხვევამ ლიბიელ ხალხს დაანახა, როგორ სიცრუე სარცელებენ ეს არხები.